ღია ეთერში დაგიბრუნდით საინტერესო თემით, საინტერესო სტუმრებთან ერთად. გეტყვით, რომ პირველად საქართველოში დაფუძნებული ბენიამინო ჯილის სახელობის კლასიკური მუსიკის საერთაშორისო კონკურსის გამარჯვებული ქართველი მონაწილეები სოლო კონცერტს გამართავენ. მათი სოლო კონცერტი გაიმართება იტალიაში ჯუზეპე პერსიანის სახელობის თეატრში. ჩემი სტუმრები არიან ფესტივალის პიარი დამფუძნებელი ირინა ცერცვაძე და ერთ-ერთი გამარჯვებული ერეკლე გურგენიძე. Grand Prix მფლობელი მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ აი ამ სასიამოვნო და ძალიან მნიშვნელოვანი თემით შემოგვიერთდით. გილოცავთ ერეკლე უპირველეს ყოვლისა გისურვებთ წარმატებებს. და ქალბატონო ირინა, რაც შეეხება ფესტივალს, რა თქმა უნდა, მაინტერესებს ისტორია, როდის დაფუძნდა საქართველოში ეს ფესტივალი, შემდეგ როგორ განვითარდა და წლევანდელ გამარჯვებულებზეც, Grand Prix მფლობელებზეც ვისაუბრებთ ბუნებრივია. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, როგორც თქვენ ბრძანეთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა, რომ ბენიამინო ჯილის კლასიკური მუსიკის ფესტივალი დააფუძნა საქართველოში და მინდა გითხრათ, რომ აი ეს ფესტივალი დააფუძნა თბილისის კლასიკური მუსიკის აკადემიამ, რომლის ხელმძღვანელი გახლავთ მეკო ქავთარაძე და მიუხედავად იმისა, რომ 4 წელია ეს თბილისის კლასიკური მუსიკის აკადემია დააფუძნა, მან უკვე შეძლო 80-მდე მეტი კონცერტის გამართვა, როგორც საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთ და ასევე აი ეს ფესტივალის დაფუძნება, ეს არის ბენიამინო ჯილის კლასიკური მუსიკის საერთაშორისო ფესტივალი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გაფორდა ოფიციალური მემორანდუმი და სწორედ თბილისის კლასიკური მუსიკის აკადემია არის ექსკლუზიური წარმომადგენელი იტალიაში არსებული ბენიამინო ჯილის ასოციაციის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ფესტივალი გაიმართა შარშანს 3-4 მაისს და 80-მდე კონკურსანტმა მიიღო მონაწილეობა. ჩვენთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი გარდა იმისა, რომ ეს ფესტივალი დაფუძნდა, თვითონ იტალიიდან იყო საკმაოდ წარმომადგენლობითი დელეგაცია, თვითონ მერი იყო ჩამობრძანებული, ასოციაციის პრეზიდენტი ქალბატონი მანენა სიფრაშვილი, რომელიც ძალიან მხარდაჭერას გამოხატავს, რა თქმა უნდა, ჩვენი ფესტივალის მიმართ და წარმომადგენელია, თვითონ დირექტორი და ხელმძღვანელი და მე ვფიქრობ, იყო საკმაოდ ესეთი კონკურსი რეზონანსული, საკმაოდ წარმომადგენლობითი, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თავად საქართველოში იტალიის ელჩმას გამოთქვა სურვილი და დაესწრო ამ ფესტივალს და სწორედ აი ამ ფესტივალის შედეგად მოხდა კონკურსანტების შერჩევა, 2 Grand Prix მფლობელი, ეს არის ბატონი ერეკლე და ელინე გველესიანი, რომელიც ასევე იტალიაშია უკვე და მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ 30 ნოემბერს ისინი მიიღებენ მონაწილეობას ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებაზე თვითონ აი ამ ფესტივალზე, კონკურსზე და გაიმართება მათი სოლო კონცერტი და ასევე მინდა გითხრათ, რომ გაზაფხულზე ასევე იგეგმება ანალოგიური ფესტივალის გამართვა საქართველოში. კი ბატონო და ერეკლეს მინდა ვკითხო, რას ნიშნავდა ამ ფესტივალში მონაწილეობის მიღება კონკურს ფესტივალში და მოლოდინი როგორია, თქვენი Grand Prix მფლობელი ხართ და მიემგზავრებით იტალიაში. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ. ძალიან მოულოდნელი და ძალიან დიდი სიხარულის მომტანი იყო ჩემთვის, იმიტომ რომ მქონია მეც მადლობა გამოცდილება პირველი პრემიაც მიმიღია კონკურსებში, მაგრამ ეს პირველი Grand Prix იყო, ასე ვთქვათ და როგორ ჟღერადიც არის ეს სახელწოდება, ისეთი მნიშვნელოვანია ყოველი მომღერლის კარიერაში, როცა შენ გაქვს Grand Prix და მით უმეტეს ესეთი დიდი მომღერლის და ეპოქალური მომღერლის სახელთან დაკავშირებული ბენიამინო ჯილისთან და ნამდვილად სიხარულს არ ქონდა საზღვარი და კიდევ ერთხელ აღნიშნავ ესეთ პატარა დეტალს, რომ ბოლომდე აი საორგანიზაციო კუთხით როგორ მაღალ დონეზე იყო ეს ყველაფერი წარმოდგენილი, რომ ერთ დღეს ჩატარდა კონკურსი, გადაწყვეტილება იყო მიღებული, მაგრამ შემდეგი დღის ბოლომდე სანამ არ შედგა ეს საღამო და არ გამოგვაცხადა სცენაზე, არავის არაფერი არ უთქვამს და არ საქართველოში როგორც ხდება ხოლმე, ხო, რაღაცა ამბავის გასკდება ამბავი და და ბოლომდე ეს კი ძალიან ამაღელებელი იყო და ძალიან სასიამოვნო და ის რომ ჩვენ ესეთი პრიზი დაგვასაჩუქრეს, რომ ჩვენ მივემგზავრებით მის სამშობლოში, ქალაქ რეკანატისში და იქ ისტორიულ თეატრში მოგვიწევს სცენაზე სიმღერა იქაური პუბლიკის წინაშე, ძალიან საპასუხისმგებლოა, იმიტომ რომ თან იტალიურ რეპერტუარით მივდივართ და
ძალიან მუშაობ მე პირადად იტალიურ დიქციაზეც და ყველაფერზე რომ აბსოლუტურად ყველაფერი მაქსიმალურად იდეალურად იყოს რომ არ შევარცხინოთ ჩვენი კონკურსი, ჩვენი ქვეყანა, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყნის სახელით ვიცი რომ ასახელებ ფრაზეა საერთოდ საუბარი და თვითონ იცით კიდევ კონკურსის მსვლელობაზე მინდა კითხოთ, აი ქალბატონმა ირინამ აღნიშნა რომ ჟიური იყო ძალიან კომპეტენტური, იტალიის ელჩიც გეწვიათ, ანუ თქვენი მოლოდინი იყო და აი რა რეაქცია ჰქონდათ? როგორც აქამდე აღნიშნე, ძალიან მე ისევ და ისევ იმიტომ გადავწყვიტე ამ კონკურსში მონაწილეობა, იმიტომ რომ ისევ ამ სახელიდან გამომდინარე, რომ ვიცოდი რომ ჩამოვიდოდნენ იტალიიდან წარმომადგენლები, რომელიც იქნებოდნენ ჟიურის წევრები და ეს იყო თავარი გადამწყვეტი, რომ კლასიკური მუსიკის აკადემია ატარებდა და იტალიიდან ჩამოდიოდა ჟიური იმისთვის, რომ შევეფასებინეთ, ეს იყო ძალიან საინტერესო. შემდეგ ის რომ ყველაფერი ძალიან კარგად ჩატარდა, ყველაფერი იყო ძალიან დროული, ძალიან ზუსტი, ხშირად ეგ დიდი ნუ ეგ ამაზე ირინა გვესაუბრება. იმიტომ რომ გამოდისო საკუთარ თავზე ვამბობ ამიტომ და ის უკუკავშირი რომელიც მივიღე შემდეგ ჟიურისგან იყო ძალიან სასიამოვნო რომ ანუ მათი აზრით ნამდვილად დავიმსახურე ეს პრიზი და ჩემთვის, ჩემი პედაგოგებისთვის ეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ყველაფერს და კიდევ ძალიან დიდი мотиваცია. ძალიან დიდი ნამდვილად. რა თქმა უნდა და ქალბატონო ირინა, აი ამ საკონკურსო ნაწილზე გვინდა ვისაუბროთ, ჟიური რა თქმა უნდა კომპეტენტური, სტუმრები საპატიო 80 მონაწილეს შორის ალბათ რთულია, ხო? გრან-პრის პრობლემის და გამარჯვებული შერჩევა და ელენეზეც მინდა რომ გვიამბოთ, რომელიც უკვე იტალიაში. რა თქმა უნდა, ეს იყო ძალიან რთული. თავად ფესტივალის დაფუძნება ეს არ იყო მარტივი, იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრი საორგანიზაციო თემებია. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, იყო ნდობა, ხო? რომ თბილისის კლასიკური მუსიკის აკადემიის მიმართ გამოიხატა ნდობა, რომ სწორედ ჩვენთან არის აი ეს მემორანდუმი გაფორმებული, რომ ჩვენ ვართ მათი წარმომადგენლები საქართველოში. შესაბამისად, მთელი საორგანიზაციო გუნდი, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ამ აკადემიაში მართლა პროფესიონალიზმი ფასობს და ძალიან მაღალ კვალიფიციური პედაგოგები არიან და აბსოლუტურად ყველა იყო ჩართული აი ამ პროცესში. და ოდესაც თავად ჩამობრძანდნენ იტალიელები და თვითონ გადახედეს, რომ იყო 80-ზე მეტი კონკურსანტი, თვითონაც იყვნენ ძალიან გაოგნებულები, რომ აი როგორ მოხდა თქვა ამდენი ადამიანების მობილიზება, სურვილი და ასე შემდეგ. გარდა იმისა, რომ ეს იყო ძალიან ობიექტური, თავად ვარ მომსწრე, რომ თვითონ კონკურსანტთან დაკავშირებით უკვე ინფორმაციას ფლობდნენ. აი ყველაზე ქონდა თქვა ჩანიშნული რაღაცა კონკრეტული თქვა შენიშვნა იქნებოდა თუ პირიქით სურვილები, რეკომენდაციები და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ჟიურში გარდა იტალიელების ასევე იყო ქალბატონი ნინო კატამაძე და იყო ქალბატონი მეკო ქავთარაძე, რა თქმა უნდა, თვითონ ხელმძღვანელი აი ამ თბილისის კლასიკური მუსიკის აკადემიის და თავად მიიღეს გადაწყვეტილება, რომ უნდა ყოფილიყო ერთი გრან-პრის ფლობელი, მაგრამ იმდენად მოეწონათ, რა თქმა უნდა, ერეკლე და ელენე არის ასევე ჩვენი თბილისის კლასიკური მუსიკის აკადემიის ასევე კურსდამთავრებული, რომ გადაწყვეტილება მიიღეს, რომ თქვა ორივესთვის ყოფილიყო ეს გრან-პრი, ყოფილიყო ფულადი პრემია და მე მინდა გითხრათ, რომ ეს აბსოლუტურად სრული დაფინანსებით მოხდა. ეს ყველაფერი მე ვფიქრობ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი აკადემიამ და მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ყველა კონკურსანტს ძალიან დიდი ნდობისთვის, ყველა პედაგოგს, რომ გამოხატეს ესეთი ნდობა და პირველივე ფესტივალზე აი ამდენმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა და უკვე ჩვენთვისაც არის ეს ძალიან დიდი мотиваცია და სურვილი იმისა, რომ გაზაფხულზე უკვე კიდევ უფრო ფართო მასშტაბით ვისაუბრებთ და მანამდე ერეკლეს მინდა ვკითხო, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა, როდესაც გრან-პრის ფლობელი ხარ, შენ ქვეყანას წარადგენ, ჩადიხარ იქაც, ხო? ანუ ძალიან ბევრ ქვეყანაში ჩატარდა მსგავსი ფესტივალი და ძალიან ძლიერი კონკურსანტები ჩამოვლენ. ანუ ეს უკვე იქნება საღამო კონცერტი, ანუ კონკურს მიღმა, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, შემაჯამებელი, ხო? და აი მოლოდინი როგორი გაქვთ, მოსამზადებელი ეტაპიც მაინტერესებს. კი, მინდა აღვნიშნო, რომ ეს ჩემი სიტყვები არ არის დიდ მომღერლებს ეკუთვნის, რომ სპორტსმენებს დიდ სპორტში შეიძლება, ნუ თქვათ რეგიონალური წელიწადში ორჯერ უწევთ ოლიმპიადა, ანუ მაქსიმუმ წელიწადში 4 წელიწადში ერთხელ, ან 2 წელიწადში ერთხელ, ხო? ჩვენთვის ეს არის ყოველი გამოსვლა სცენაზე.
მით უმეტესად საქართველოსდან მიდიან ცნობილია ჩვენი ქვეყანა დიდი მუსიკოსებით და მით უმეტეს მომღერლებით ჩადიხარ ოპერის სამშობლოში როცა ისევ იგივე ჟური მოგისმენს და პლუს კიდევ ჯილის სამშობლოში ის ხალხი რომელიც ამაყობს იმით რომ ისინი არიან იმავე ქალაქიდან და ჩამოვლენ სტუმრები იქნება მე უკვე ვიცი რომ რამდენიმე ძალიან დიდი და თავის დროზე ძალიან წარმატებული მომღერალი რომელიც დღეს აგენტია და ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორ გამოხვალ სცენაზე როგორ წარადგენს შენს ქვეყანას შენს თავს სკოლას და ასე შემდეგ და ამიტომ ემზადებით კი. გავსი გამოცდილება თუ გქონიათ? კი, რა თქმა უნდა, მე თითქმის ჯერჯერობით ესე არის ყოველ შემთხვევაში, წელიწადს ნახევარს ვატარებ საზღვარგარეთ, იმიტომ რომ სხვადასხვა კონტრაქტები მაქვს გამოსვლები, ასევე მუდმივად დავდივარ კონკურსებზე, იმიტომ რომ კონკურსები არის ყველაზე კარგი საშუალება მარტივად იპოვო აგენტი თეატრს მოეწონო, რაღაც შემოთავაზება იყოს და ამიტომ მაქსიმალურად ახალგაზრდა მომღერლები შეძლებს და გვარად ვიყენებთ ამ საშუალებას. კი ბატონო და ამასობაში ისიც გითხართ თქვენ პედაგოგის ბრძანდებით. კი, ცოტა ხანიანაც დავიწყე, კი. ძალიან კარგი შედეგები აქვთ, ხო? ორი სიტყვით ვიტყვი, რომ მყავს ჩემი პირველი მოსწავლეა, სხვათა შორის სოპრანო, ქეთევან გორგოძე, რომელიც ემიგრანტები არიან ესპანეთში. და იღებდა მონაწილეობას კონკურს ნაციონალ დე ლეს კორტს, ასე ქვია, 21 საერთაშორისო კონკურსი იყო, სადაც ძალიან აღსანიშნავია, რომ ერთ-ერთი ჟურის წევრი იყო კარლოს კაბალიე, რომელიც არის მონსერატ კაბალიეს უმცროსი ძმა. და იმან განსაკუთრებით აღნიშნა ქეთევანის ნიჭი 150 მონაწილიდან დასაწყისში შეირჩა 30 პირველი ტურის მონაწილე, შემდეგ 9 ნახევარ ფინალისტი და 4 ფინალისტს შორის მოხვდა და საბოლოოდ გაიმარჯვა, რაც ჩემთვის ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ამაღელებელი იყო. კი და მისთვისაც ესეთი გამოცდილება არ იყო პირველი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ორი სპეციალური პრიზი მიიღო, ერთ-ერთი სოლო კონცერტი 1 საათიანი ძალიან პრესტიჟურ დარბაზში ბარსელონაში. პრიზი, რა თქმა უნდა, ფინანსური და კიდევ რაღაც მოსმენები და ამიტომ ვილოცავთ, მას გილოცავთ. ძალიან მიხარია ეს ამბავი. წარმატებებს გისურვებთ თქვენ მოსწავლესთან ერთად. ისევ და დავუბრუნდეთ მუსიკალურ აკადემიას, კლასიკური მუსიკის აკადემიას და მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია დასაწყისში აღნიშნეთ, რომ პირველად საქართველოში, ანუ დაფუძნდა ეს ფესტივალი. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ამაზე არ გაჩერდებით. და სამომავლო გეგმებიც გექნებათ, გაზაფხულზე გეგმავთ, ხო? კიდევ მნიშვნელოვან ღონისძიებას. მინდა გითხრათ, რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ ეს ფესტივალი დავაფუძნეთ და ძალიან მნიშვნელოვანია, აკადემიამ უკვე შეძლო წელიწადი ნახევარში არის მეკო ქავთარაძის ახალგაზრდული კაპელა ჩამოყალიბდა. სწორედ ეს ის კაპელა, რომელიც ფაქტობრივად ძალიან დიდ და ძალიან მნიშვნელოვან კონცერტებს მართავს, ძალიან დიდ ორკესტრთან ერთად, მაესტრო ბატონიკა ნიკვაშვილთან ერთად და მე ვფიქრობ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან დიდი საპასუხისმგებლო. და რაც შეეხება ამ კონკურსთან დაკავშირებით, თავად ისეთი ინტერესი, როდესაც ჩამოვიდნენ საქართველოში, ნახეს თბილისი, გაეცნენ ჩვენს კონკურსატებს, თავად თვითონაც იყვნენ ძალიან გაოგნებული, რომ აი თვითონ მომზადების დონე. ყველა კონკურსანტთან დაკავშირებით ჰქონდათ თავისი დამოკიდებულება, თავისი შეხედულება და არაერთი მადლობა გადაუხადეს თავად პედაგოგებს, რომ აი ესეთი შრომა არის, რა თქმა უნდა, ჩადებული თითოეულ მათგანში. და გადაწყდა, რომ რა თქმა უნდა, ამას ექნება უკვე ტრადიციული ხასიათი, იქნება ყოველ წელს და ახლა უკვე გაზაფხულზე იგეგმება, რომ სწორედ ის იგივე ფორმატით ჩატარდება, ასევე წარმომადგენლობითი დელეგაცია გვეწევა და ჩატარდება, რა თქმა უნდა, თბილისის კლასიკური მუსიკის აკადემიის ეგეთით ბენიამინო ჯილის კლასიკური მუსიკის საერთაშორისო კონკურსი ფესტივალი. კი ბატონო, ნამდვილად საამაყო ამბავია და ნუ რაც შეეხება ზოგადად სიმღერას
ანუ როგორც ოპერის მომღერლები, ასევე ესტრადის ამ ძალიან ნიჭიერი ვართ და ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდები გვყავს და ნუ როდესაც აი მსგავს ფესტივალში იღებენ მონაწილეობას, რა თქმა უნდა ეს ამაყუა და საზღვრებს მიღმაც რომ ჩვენს ქვეყანას ასახელებ და ისევ ახალგაზრდებს მინდა დაუბრუნდეთ, აი ხდება თუ არა ამ კონკურსის ფარგლებში და იმ მსგავსი ღონისძიებები, როდესაც სტარტდება ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდების აღმოჩენა. იცით აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ რა თქმა უნდა ხდება ამ ნიჭიერი ახალგაზრდების და მე მინდა გითხრათ, რომ სანამ იქნებოდა ბენიამინ ოჯელის ფესტივალი, უკვე დაახლოებით 5 წელია, რაც დაფუძნეს უკვე თბილისის კლასიკური მუსიკის აკადემია, როდესაც არის მერაბ ბერძენიშვილის კლასიკური მერაბ ბერძენიშვილის ხელოვნების საერთაშორისო კონკურსი ტარდება, ოქროს მუზა უკვე 10 წელია ტარდება. ამ ფესტივალმა მე არის კლასიკური მიმართულება და სწორედ ამ კლასიკური მუსიკის მიმართულებას ხელმძღვანელობს ასევე თბილისის კლასიკური მუსიკის აკადემია, სადაც ასევე ხდება, რომ კლასიკური მიმართულებით ხდება ნიჭიერი თაობის აღმოჩენა, შემდეგ უკვე აი ამან უკვე თქვათ განვითარება პოვა და ხა უკვე არის საკუთარი ბენიამინ ოჯელის კლასიკური მუსიკის ფესტივალი და ჩვენი აკადემია არა მხოლოდ რაღაც ამ ფესტივალების ორგანიზებას აკეთებს, იმიტომ რომ ჩვენთან არის სწავლების რა თქმა უნდა ძალიან მაღალი დონე, თავად ზრუნავს მე რომ ამ ახალგაზრდებმა შეძლონ საკუთარი შემოქმედების წარდგენა როგორც საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთ. კი ბატონო და აი ერეკლე თქვენ აღნიშნეთ რომ არაერთ ფესტივალში მიგიღიათ მონაწილეობა კონკურსშიც, იმიტომ რომ ეს არის თუნდაც კიდევ საკუთარი შესაძლებლობების აღმოჩენის საუკეთესო საშუალება და თუნდაც შემდეგ უცხოელ პარტნიორებთან ურთიერთობისთვის და ანუ გზის გაკვლევისთვის, ასე ვთქვა, თქვენ ძალიან ბევრს მოგზაურობთ, მაგრამ არის ხოლმე რომ ხშირად ესეთი ნიჭიერი ახალგაზრდები შემდეგ ბუძნდებიან საზღვრებს მიღმა და იქ აგრძელებენ თავიანთ საქმიანობას. აი თქვენ შემთხვევაში რას აპირებთ? ჩვენ გვინდა რომ ჩვენი ნიჭიერი ახალგაზრდები ჩვენთან იყვნენ და ჩვენთან დარჩნენ. აი ამაზე რას ფიქრობთ? რა თქმა უნდა, თვითონ კლასიკური მუსიკის ცნება და საერთოდ საოპერო ჟანრი არის აბსოლუტურად უნივერსალური. და არ აქვს მნიშვნელობა რომელი საუკუნეა რომელ ქვეყანაში ვცხოვრობთ, ეს უნივერსალური ჟანრია და ყოველთვის მუსიკა ენაა ცალკე და იქ არ აქვს მნიშვნელობა ჩვენ იტალიურად ვღერით, ფრანგულად თუ ისა, საერთოდ არ ვიცით რა ენაზე მღერით, მაგრამ მოგწონს რაღაც არია და მოგწონს პავაროტი როგორ მღერის და ან მარია კალასი ან ასე შემდეგ. სულ არ ვიცით რაზე მღერიან და როგორ. რა თქმა უნდა, ენერგეტიკა და შეგრძნებები და ასე შემდეგ, მუსიკის ეს ხიბლი. და ამიტომ მინდა ვთქვა, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ყოველთვის კონკურსებში მონაწილეობა, მსგავსი ტიპის საერთაშორისო გამოცდილება, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ ქვეყანაშიც გვინდა ვიპოვოთ გზას. სასიხარულო რომ ძალიან ბევრნი ვართ. და ოპერის თეატრი გვაქვს 2, ბათუმში არის კიდევ საოპერო დასი. მთლიანად დაკომპლექტებულია და ამიტომ რთულია სამშობლოში იპოვო ასე ვთქვათ ასპარეზი. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ საზღვარგარეთ წავიდეთ, რადგან იქ ბევრი შესაძლებლობაა იმისი, რომ ჩვენი ნიჭი მომღერალი არის როგორც სპორტსმენი. შენ თუ ყოველდღე არ გამღერდი, ყოველდღე არ იმღერე, თუ არ როცა წელიწადში ერთხელ გაქვს კონცერტი, ვერ განვითარდები. თუმცა ყველას თავისი არჩევანია. რა თქმა უნდა, უბრალოდ სანამ ახალგაზრდები ვაქვს, სანამ ასაკი გვიწყობს ხელს შესაძლებლობა რაღაც მოგზაურობის და საერთაშორისო გამოცდილების უნდა გამოიყენო აუცილებლად. რა თქმა უნდა, მე გისურვებ თქვენ წარმატებებს და ქალბატონო ირინა, ისე მინდა დავუბრუნდე ფესტივალს, ამ საკონკურსო ნაწილს, ანუ თქვენი მოლოდინი გაამართლა? მინდა გითხრათ, რომ გაამართლა და რაც ყველაზე მთავარი მე მინდა ვისარგებლო და თქვენი ეთერი და უღრმესი მადლობა გადაუხადო ყველა მონაწილეს, რა თქმა უნდა, მათ პედაგოგებს და მე მინდა უღრმესი მადლობა გადაუხადო მთელ ჩვენი აკადემიის შემოქმედებით გუნდ, ჩვენ პედაგოგებს, რომლებმაც ძალიან ბევრი იშრომეს იმისთვის, რომ სწორედ იმ ხარისხში, იმ სტანდარტში, აი იმ იმიჯის შესაბამისი ყოფილიყო, რასაც ქვია ბენიამინ ოჯელის კლასიკური მუსიკის ფესტივალი და იმიტომ რომ ჩვენთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ხელწერა, ჩვენი მიდგომა, ჩვენი ხედვა და ამიტომაც არის რომ
ძალიან დიდი მცდელობა იმისა, რომ აი ეს აკადემია კიდევ უფრო მეტად განვითარდეს და მიზანი რა არის ხელშეწყობა, რა თქმა უნდა, როგორც ერეკლია, როგორც ელენია და ძალიან ბევრი მრავალნიჭიერი ახალგაზრდა ხელშეწყობა, რომ მათ შეძლონ საკუთარი შემოქმედების წარდგენა და დარწმუნებული ვარ, მე მინდა წარმატება უსურვო ერეკლეს, ელენეს და დარწმუნებული ვარ, რომ ისინი შეძლებენ კიდევ ერთხელ სწორედ აი ამ ფესტივალზე, სადაც მე მგზავრებიან, კიდევ ძალიან ღირსეულად წარადგინონ საკუთარი შემოქმედება და რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყანა. რამეს ხომ არ დაამატებდით? დიდი სიამოვნებით ვახსენებდი ჩემს ძალიან მნიშვნელოვან ადამიანს მომღერლებისთვის ჩემს კონცერტმაისტერს ხათუნა ლოლაძეს, რომელიც მთელი კონსერვატორიის სწავლის პერიოდში ჩემი კონცერტმაისტერი იყო და გადატვირთული გრაფიკის მიუხედავად დამთანხმდა უკვე აღარ ვარ სტუდენტი, მაგრამ ძალიან მთხოვე და მე გვერდში ამომიდგა და ერთად მოვიპოვეთ ეს გამარჯვება, ამიტომ მასაც ეკუთვნის აბსოლუტურად ეს ყველაფერი. ჩემს პედაგოგებს მუსიკალურ სასწავლებელს ილია ჯაშ, შემდეგ კონსერვატორიაში და მიქელაძის სახელობის ცენტრალურ მუსიკალურ სკოლაში გულიკო კარიაულს, მაგისტრატურაში ერთ-ერთ უდიდეს ქართულ ბარიტონს გიორგი გაგნიძეს, რომელიც ძალიან როგორც აღმოჩნდა სწორი და ახალი მიმართულება მომცა ჩემს განვითარებაში. კონცერტმაისტერს საქართველოს დამსახურებელ არტისტ ნატალია ჭანტურიშვილს, რომელმაც ძალიან დიდი ასეთი არეალი გამიხსნა მუსიკალური ინტერპრეტაციის და ნაწარმოების სხვადასხვაგვარი წაკითხვის შესაძლებლობის და ჩემს ძალიან დიდ მეგობარს და ასევე წარმატებელ მომღერალს გიორგი ჭედლიშვილს, რომელმაც კიდევ ძალიან ბევრი ნიუანსი მიკარნახა, რჩევა დამარიგა და ესე განვითარდა, რომ როდესაც გინდა რაღაცა ახალი გაიგო, რაღაცა განსაკუთრებული შექმნა, რაღაცა ახალი სიტყვა თქვა, იმიტომ რომ ეს გაწუხებს შინაგანად, რომ შენ გინდა სცენაზე გამოსვლა და რაღაც შენი შინაგანი სამყაროს ჩვენება სხვისთვის, ყოველთვის ვცდილობ რომ რაღაცა ახალი გაიგო. მე მიხარია და ბედნიერი ვარ, რომ ჩემს ცხოვრებაში აღმოჩნდნენ ესეთი ადამიანები, რომელმაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს ჩემს ჩამოყალიბებაში და ძალიან დიდი მადლობა მათ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, ამას. ერთია, რომ ახალგაზრდა არის ნიჭიერი და მეორე არიან ადამიანები, რომლებიც ამ ნიჭის, ასე ვთქვათ, განვითარების შესაძლებლობას აძლევენ და გზას უხსნიან. და ისევ დიდი მადლობა თქვენ ქალბატონო ირინა, დიდი მადლობა კლასიკური მუსიკის აკადემიას, ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ ამბავშია ჩართული. წარმატებებს გისურვებთ. მადლობთ და დარდეჭერისთვის. კარგი სიახლეებით და წარმატებებით კვლავ გვეწვევით.